თავი მე11. მომეცამე კვერთხის მსგავსი ლერწამი და ითქვა ჩემს მომართ. ადექი და გაზო მეხვთის ტაძარი და სამსხვერპლო და მასში თაყვანის მცემლები. ხოლო ტაძრის გარე ეზო გამორიცხე და არ გაზომო, ვინაიდან წარმართებს მიეცა იგი. ისინი 41 თვეს გათელავენ წმიდა ქალაქს. მივცემ ჩემს 40-ამეს და ისინი იწინასწარმეტყველებენ 1260 დღეს ძაძებით შემოსიონ. ესენია ზეთის ხილის ხე და ორი სასანთლე, რომლებიც დედამიწის უფლის წინაშე დგას. თუ ვინმე მოინდომებს ავნოს მათ, ცეცხლი გამოვა მათი პირიდან და ან შთანთქავს მათ მტრებს, და თუ ვინმე მოინდომებს ავნოს მათ, ის უნდა მოიკლას. მათა აქვთ ხელმწიფება დაგმანონცა, რათა არ მოვიდეს წვიმა მათი წინასწარმეტყველების დღეებში. აქვთ ხელმწიფება წყლებზე, რომ აქციონ ისინი სისხლად და შემუსრონ დედამიწა ყოველგვარი წყლულით, როცა კი მოისურვებენ. როცა ისინი დაამთავრებენ თავიანთ მოწმობას, უფსკრული და ნამომავალი მხეცი შეებრძოლება მათ, გაიმარჯვებს და დახოცავს მათ. მათი გვამები ეყრება დიდი ქალაქის ქუჩაში, რომელსაც სულიერად ქვია სოდომი და ეგვიპტე, სადაც ჯვარს ეცვა მათი უფალიც. სამნახევარ დღეს ხალხთაგან და ტომთაგან, ენათაგან და ერთაგან უყურებენ მათ გვამებს და არ მისცემენ მათი გვამების სამარხში დაკრძალვის ნებას. დედამიწაზე მცხოვრებნი გაიხარებენ მათზე და იმხიარულებენ და გაუგზავნიან ერთმანეთს საჩუქრებს, ვინაიდან ეს ორი წინასწარმეტყველი აწამებდა დედამიწის მკვიდრთ. სამნახევარი დღის შემდეგ კი შევიდა მათში სიცოცხლის სულისთვისაგან და ფეხზე დადგა. დიდი შიში დაეცა ყველას, ვინც მათ უყურებდა. იყო დიდი ხმაციდან, რომელმაც უთხრა მათ: ამოდით აქ! ისინი ღრუბლით ავიდნენ ზეცას და მათმა მტრებმა დაინახეს ისინი. იმავე საათს მოხდა მიწისძვრა და ქალაქის მესამედი დაიქცა, და მიწისძვრისგან დაიღუპა 7000 კაცი, დანარჩენები კი შიშმა მოიცვა და დიდება მიაგეს ზეციერ ღმერთს. მეორე უბედურებამ გადაიარა და აჰა, მესამე უბედურება მოვა მალე. მეშვიდე ანგელოზმა დააყვირა საყვირს და გაისმა ცაში დიდი ხმები, რომლებიც ამბობდნენ: წუთი სოფლის სამეფო გახთა ჩვენი უფლისა და მისი ქრისტესი, და იმეფებს იგი უკუნითი უკუნისამდე. 24 უხუცესი, რომლებიც ღვთის წინაშე ისხდნენ თავიანთ ტახტებზე, პირქვე დაემხო და თაყვანისცა ღმერთს. დათქვეს: მადლობ ჩვენ უფალო ღმერთო ყოვლის მყრობელო, რომელიც ხარ, რომელიც იყავი და რომელიც მოხვალ, რომ მოიღე შენი დიდი ძალა და გამეფთი. გამძვინვარდნენ წარმართები და მოვიდა შენი რისხვა და ჟამი, რათა მკვდრები განკითხულნიქნენ და საზღაური მიეცე ჩვენს მონებს, წინასწარმეტყველებს და წმიდებს, და მათ, რომელთა შენი სახელის ეშინია, დიდებს და პატარებს, და მოსპო დედამიწის მომსპობნი. დაიღო ღვთის ტაძარი ცაში და გამოჩნდა მისი აღთქმის კიდობანი მის ტაძარში, და იქმნა ელვანი და ხმანი, ქუხილნი და მიწისძვრა და დიდი სეტყვა.